მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახურის საკითხებთან დაკავშირებით მთავარ პროკურატურაში მრგვალი მაგიდა გამართა, რომელსაც კოორდინატორებთან ერთად მათი პრაქტიკანტის სტუდენტებიც ესწრებოდნენ. შეხვედრა დაზარალებულთა კვირეულის ფარგლებში გამართა. სამსახური უკვე თითქმის ერთი წელია მოქმედებს საქართველოს ყველა დიდ ქალაქში. Studentები დაეუფლებიან პრაქტიკულად კოორდინატორთან მუშაობას, საკუთარ თვალით ნახავენ, როგორ ხდება მოქალაქეთა მიღება, მათთვის გარკვეული ინფორმაციის მიწოდება, სერვისების შეთავაზება, ასე რომ მსჯელობა რამდენად მიიღეს მათ ამ პერიოდის განმავლობაში პრაქტიკა და აზრის ურთიერთ გაცვლა გამოსვლა, მე მგონი, რომ ძალიან საინტერესო და საჭირო იქნება. ფარმაციას, რომელსაც დღესდღეობით ფლობ, კიდევ უფრო გავაღრმავებ და უფრო კომპეტენტური გავხდებ და რა თქმა უნდა, რომ აქ პროკურატურას კონკრეტულად ეს პროექტი, რომ ჩვენ მიგვიღოთ სტუდენტების სტაჟირების საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც სტუდენტებისთვის, შემდგომი პერიოდი განვითარებისთვის დამეხმარება.